მოგესალმებით სარკო სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უგემრიელესი შოკოლადის მუსის რეცეპტი. ჟელატინს დავასხი ცხელი რძე, ცოტა ხანი გავაჩერე, შემდეგ თასში მოვათავსე სიმინდის სახამებელი, შაქარი, კაკაო, რძე დავუმატე ეტაპობრივად, ვანილი, ჟელატინის მასა და დავდგი საშუალო ცეცხლზე. ბოლოს დავუმატე შოკოლადი. შემდეგ გადავიტანე სასურველ ჭურჭელში და გაცივებიდან ერთი საათის შემდეგ მოვაყარე კაკაო და ნიკოზი. სურვილისამებრ, რა თქმა უნდა. გამოვიდა უგემრიელესი რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით!